ცხრაპრილს გეტყვით რა იყო. 4-ში რო დაიწყო მიტინგი, იმის მერე მე სახლში არ ავსულო, რა იქ ვიყავი მუდმივად. სახლში ვიყავი 8 აპრილს. 8-ში ავედი სახლში, ანუ რო დაღამდა მოხდა უკვე ეს. რაღაც ვისაუზმე და წვერი გავიპარცე. Să bolu gaparsua iqo 8 aprilis da imis 9 aprilis dar ba tsveri ase ro vtkat da isev daubrundi ukan marto rustavelze ar iqo iqo universitetebis tsin aktsiebi moshimshilebis mudmivat tanu mozraobdit ro ikats dakhedo rogor ari universitetebtan sakme ai 8-shi magalitat gamovatares ჯავშენ ტრანსპორტიორები რუსთაველს შესაძინებლად ხო ეხლა რა არის თვითონ მერე უკვე რომ მოხდა ეს ყველაფერი ახსნეს იმით რომ რუსულმა მხარემ რომ ეს იყო რომ შეგვეშინებინა და ხალხი არ ყოფილიყო ბევრი რომ საღამოს როდესაც დაშლიდნენ პროტესტანტებს ასე ვთქვათ და იქ როგორ იყო ხოლმე დღისით საკმაოდ ბევრი ხალხი იყო ხოლმე ღამე რა ხალხიც იქ რჩებოდა ძალიან ცოტა ხალხი რჩებოდა მოშიმშილეებს თუ არ ჩავთვლით რომ მათ მაინც უნდა თო ხო ჯერ ყურადღება საერთოდ უნდა ესეთი ამბები რო ხდება და მეორეც წყალი უნდა ხო რაღაც მოემსახურო და ისე რომ თუ ღამე აპირებდნენ დარბევას ღამე იქ ყველაზე ეტი დახვდებოდა დახვდეროდა თმათ 300 400 500 კაცი ყველაზე მეტი. ისე რომ ტყუილია ის რომ ხალხი არ მოსულიყო. მე რომ მკითხოთ მათ ეს გაატარეს იმიტომ რომ ჯარი უკვე თბილისშია ჩამოსული 8-ში. მე ხლა 200 კაცის დასაშლელა და იქიდან რომ ნახევარი მოშიმშილია ცოტა არ ჩანს რა ზამჭკვიანურად რომ ჯარს იყენებ და არა პოლიციას რამდენადაც ვიცი ჩვენი მილიციის უფროსწორებ შინაგან საქმეთა სამინისტროში იყო მინისტრის განსხვავების განცხადებები რომ დავშლით რა ჩვენ ღამე ნუ მაგრამ ეს იყო სადამსჯელო რადგან იყო უნდათ ეს ყოფილიყო დასამახსოვრებელი არა მარტო საქართველოსში არამედ სხვაგანაც სადაც ასე ნელ-ნელა იცხებოდა ვითარდებოდა ეს პროცესები საბჭოთა კავშირის დაშლის. ისე რომ იმ ღამეს იქ ბევრი ხალხი იმიტომ იყო რომ გამოატარეს. მათ ჭირდებოდათ ბევრი ხალხი რომ გაემართლებინათ ჯარი, თორე რა თუნდა ჯარი მოშიმშილე წინააღმდეგობას ვერ გაუწევდა და დანარჩენი ძალიან ცოტა იყვნენ ხოლმე ხალხი. და რა თქმა უნდა სროლა არ ყოფილა მაგრამ იყო ჩაკეტვა რა თქმა უნდა იმ არეალში მე მაგალითად წამოვიყვანე ორი ქალი იქ ვიღაც ახალგაზრდა კაცი რომელიც არ ვიცი ვინ იყო ჩხუბობდა რუს სამხედროებთან და საკმაოდ წარმატებულად და ორი ქალი ახალდა ვიღაც ახლა იქ ხო ის შეკივლებს რაღაც და მომიყვანა არც მიცნობ და გაიყვანირა ესენიო მე ხო ხედავო აქ და წავიყვანე თეატრალურ ინსტიტუტში ნუ თითქმის ყველას ვიცნობდი იქ და სტუდენტებთან მასალებლიანად და დარაც და უკაკუნე გამიღო მე უთხარი შეუშვი რა მან დრო დაიმალნონ რა ცოტა ხანს რო მერე როგორც მითხრეს, იქაც შეყარეს ის. აი სანამ ეს იქნებოდა დარბევები და რაღაცები, მანამდე მოლაპარაკება არ უცდიათ თქვენთან. არა, არა. არა. იყო იცით ილია მეორის გამოსვლა და ხშირად დღეს ტელევიზორში, აი ტელევიზიით ხშირად ამბობენ ბევრი რომ აი მაშინ ლიდერებმა უარი უთხრეს ილია მეორის დაშლას. ეს არის ყოველი. მართალია უწყვეტ კადრებს თუ ნახავთ როგორც კი დაამთავრა ეს ილია მეორემ ხალხმა უპასუხა დაბლიდან არა
მეორე დღეს რა ხდებოდა 9 აპრილის მერე? რა თქმა უნდა, გამოცხადა კომენდანტის საათი, ჯარის კაცებიც მეორე დილას ვარ გავლილი. ცოტა გვიან დღეს. აი მაგალად კავშირების სახლთან, ნუ პირველი სკოლის გვერდს. მიწაზე ასფალტზე უფრო სწორედ იჭდნენ ეს რუსი სამხედროები. ფორმაში ეჭირათ პური, აი მთელი პურები რაღაც. და როგორ ჭამდნენ ისეთ აი ნერვიული მოძრაობებით რაღაც და მე მაგალად აზრი გამიჩნდა რომ მათ ნარკოტიკი შეიძლება არა, მაგრამ დოპინგივით რაღაცა მიცემული ჰქონდათ, იმიტომ რომ ცოტა არანორმალური ქცევები ჰქონდათ. გამოაცხადეს მაშინაც იყო და ეხლა უამრავი სურათებია და ბევრი უკვე სიმბოლოთ იქცა მაშინ გადაღებული სურათები და კადრები თუნდაც ჯოხით ტანკთან მებრძოლი ყვაწვდი, ეხლა მართლა საოცრებაა და ემოციური, ხო? და შემდეგ რა დაიწყო ისე მეორე დღიდან აგიტაცია, რომ ეს ყველაფერი ვინც დაიღუპა თუ დაშავდა, ეს იყო ლიდერების ბრალი ეროვნული მოძრაობის, რომ იქ მყოფი ახალგაზრდები უყოლა გარყვნილები და უზნეობები იყვნენ, აი ამ პატარა გოგონებზე, რომელიც დაიხოცნენ. პატარა მართლა ბავშვებზე, პატარა გოგონებზე. გაზეთებში იძაა, ეგენი თუ წესიერები იყვნენ, 4 საათზე ღამე გარეთ რატო იყვნენ და აი სიბინძურეებით უნდა. ქართველები წერდნენ თუ რუსები? ჩვენი, ჩვენი გაზეთები. რუსები რა წეღანაც თქვი იმ კომუნისტების რეპრესიების არ იყოს, ის მტერია და უფლება გააკეთოს. შენი აკეთებს ამას და რო მეხუთე კოლონა რო ძალიან დიდი ყავდა, ეს გამოჩნდა ჩვენ დამხობის პერიოდშიც ძალიან კარგად, რომ დარქმეოდა სამოქალაქო ომი, ასე ვთქვა, რომ ჩვენ დავამხეთ ერთმანეთ. 9 აპრილი გუცფერად გეტყვის, უცხოენერად დაიწყო, აფხაზეთის თაობაზე დაიწყო და მერე ეს გადაზარდა წერეთებმა დამოუკიდებლობის მოთხოვნაში. და გითხრათ, რომ ყოველ ღამე ვიჯექით და რადიოებს უსმენით, უცხოეთს და მანამდე ჩვენზე ცოტა ამრეზით ლაპარაკობდნენ, რომ აი აფხაზებს ჩაგრავენ თვითონო. როგორც კი დამოუკიდებლობა თქვით, ხო, ესენი დამოუკიდებლობისთვის იბრძვიანობენ, ტონალობა შეიცვალა. ანუ მოთხოვნა სწორი იყო თქვენი აზრით. მე ვფიქრობ გადაყვანა, ახლა აფხაზებს რაღაცა მე ყოველწინამდე გივიყავ, იცი, თუ არ მოგწონს მოსკოვილას გიკეთებს შენ, არც ის უნდა მოგიწონოს, რასაც შენ უპირებ თქვა აფხაზებს. თუ მარტო დარჩები და კომპრომისზე წავედი, მე ხელისუფლებაში რო ვიყავ. ის მე დავარწმუნე ზვიადი, რომ იმ კომპრომისზე უნდა წავსულიყავი და იმაზე უკეთესი ვერც ვერაფერი ვნახე ჯერ. რა გასგულისხმობთ კომპრომისს? აი 28-ში და კონსტიტუციას აფხაზეთის. ხო, ამასე მივალთ. ეხლა 9 აპრილი როგორ იყო, იცი, მე არ მიმაჩნდა სწორად, რომ ასეთი სახით ყოფილიყო. მეორე ხრი მესმოდა, რომ სადღაც გაწყდებოდა, აი გაწყდეს საცაცრულია, ქართველები იყვიან რა, ხო? და აი მივდიოდით ყველანი ამისკენ, იმიტომ რომ ჩვენი კომუნისტური ხელისუფლება საქართველოს, განსხვავებით ბალტელებისაგან, მან ვერაუღო ალღო ვითარებას. ისე ვიქცხოვრობდა რა. ისე და სტალინის გინებაც კი უჭირდათ. ამიტომ რა შეცვალა 9 აპრილმა, აი ყოველდღიურობაში თუ თქვენს ყოველდღიურობაში აშხალი გასკდა რა. აი საბჭოური აშხალი გასკდა. და წამოვიდა ეს 9 აპრილის მერე ჩვენ და მილიცია, ხო, მე ვიყავით, ხო, ისინი ქართული ხალხი იყო, ხო, როგორ ნახეს, რომ კაფვა მიდის და ამბავ. ეხლა ისიც უნდა ვთქვა, რომ ესეც არისო, დატოვებული იყო, მაგრამ ჩვენმა ბიჭებმა ხა ისეთი ის იყო, რომ დაგვარტყეს, ისეთი სიბრაზე იყო, ხა თან ხო ის ქართველები. მე ერთმა რუსმა მწერალმა ბორის ვასილიევმა თქვა, რომ ვიღაცა ხო აზომამდე არ ვიცნობთ საკუთარ ხალხსო ქვეყანაში და მით უმეტეს ეცნოსებს, რომ ქართველებს ტანკები დაანახო და გეგონეს რომ გაიქცეოდნენო. და ან მერე რომ დაკრავდა ჯარიო, ის რომ ჯარმა რომ დაშლა არ იცოდა, ეს კიდე სხვა ცალკე თემაა. მედესანტები იყვნენ, მე სამხედრო ჩვეულებრივები. ახლა იმან რა იცოდა მიტინგის დაშლა, კაც სპეცნაწილები არ არსებობდა ამისი. და ვინმე თუ აი ვინი ფიქრაო, რომ ისინი გაიქცეოდნენო. და იქ რაც ეწერა, ახლა სხვაში ისტორია წერა ოფიციალურ საბჭოთა ინფორმაციაში, რომ აჟესტაციონა ეს აპრეტილენია. აჟესტაციონა კი ვისაც რა შეგვიძლია, ხალხმა თავპირი დაალეწა იმათ. ახლა ვერ ერეოდი რა, გაზი გაუშვეს, აბა კი არ გაუშვებდნენ იმას, გაუჭირდათ. ის ხელბარები იხმარეს,
nu s-a întâmplat. Calebi, nu știu, așa, da, și nimic, nu e acțiune, am așa, da, da, nu am așa, vorbim de lept drepte. Da, nu, și se vira, e gata, pe bolivi, e gata, e zgamele, da, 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 uf, rahatam, am avut o ritualie, m-a dus la tocmari, da, rahatam, am avut gamosul, am avut restaurile, zeglise, restaurația mi-a dus la kvebi, oikada, agroeb, din patara, bice, bine, mi-a strugul, e strugul, e matus. Am dus eseni gamosul, din damina, ca să am de proiecte, tiho, butu, da, da, i s-a ușilo, tuicile, am avut o nouă, și tak eba, i-o da, scorpiu, mi-a mgon, iar are metki. Te patara, bice, bine, i-o da, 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 și nu are situație, nu am găsit, am dat și de. Drag, am dat și de. Ai mașină, ai mașină, ai picrero. Nu am zvirat, da, găsuai. Magram, ele mi-au zvirat, când am zvirat, când am zvirat, când am zvirat, da, așa am zvirat, da, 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 Amas Filiși Mokwa, Didi Gamosului, mi-a merit să vedeți Sokumhi. X-a fost așoris, mi-a costat să-i cum, mi-a spus, tamnicul și credeți că da, Salien Didi Gamosului, ce-a vătărit Sokumhi. Maxus, se simt, teli, eti, cu ce te scați gamul, ca o ce te scați Sokumhi, Tbilisi Nișal, se tiu, ora se te scați gamul, se tiu, mai știa bi hori, ca să-i ba Sokumhi, sada de Tbilisi. Acru ce-am auzit, mă cutaiești cam o viare, da. Ce am avut de Tbilisi, Hucci, ce am avut de Dila, se ne-a clipat și planer, dar acum e cu gamosul lui, dați că boli abhazetism, motcom nebit. Roai sunt mohseni, te zgada arenet, se da din mega ucme, da. Ce li s-a catolog, are cu gamosul lui, da. Mă ce am tot zis, eu cred că mereu care da mici, iar ce am dorit, am mereu pus tabu, mereu care a pus, s-a catolog, un amoi, da, unde ți-am avut de școală, da, mă uite, mă tot unde era, mă Rusetii, arapii, abhazetii, sakitii, aranei, rukandahevas. Dar bevo, mai nici mohte boda. Tu ce ar găsi de bodit. Deci, ai cartuele, ieri sunt, dar mui din esari, la perioadă, ce o saptul de cauciri, saptul de imperias. Teri da soliti, ureps, cam de debeli, ciușit. Dar ai go, sulciandă, zeitată, otchi republica. Sakartuelo, Litva, Latvia, de Estonia. Țina planze mai nici sakartuelo, de Litva, da. Istoriei de nazi gamu din are. Da, cei gamu văzând cimșilor ba, ai congetul imi tot nu ba ico. Săcătulul să mău câte bolba congetul ăt. Săcătulul solu upiru bude. Ocupația mea ori mai tot nu ico. Săptămâna să cam tot să chelis probabil gău cum ba săcătulos. Teritoriile ze ozerți cu instituții zâlde na. Da, mă ce am amate da mău câte bolii. Săcătulul nato știa conflicti să vii de națiile bismizit. Sam știu de statusit ce mă vedeți nato jarve. Ai să trăim tot nu ico. Da, uite câte sancțiile. Vede să gă pus conda zâlian didi da pe rispire ba. Sitcuieri, colgari, chubis garișe, zulopțiau, ceva. De asta nici nu îi trăvdero. Ori să îmi borica cu borica cu vânt moi cu anes, am trăvdero. Ei sami de gătșale ora, sami de gătșale ora. Cine se susține că mi-au cand vorbim de da, bietul găg zelit. Damu ki de. Ano abhazeti să cum tot xunas mi-au cand vorbim de da. Nu trai, sami de cum abhazeti mai vorbim mi-au cand. Da sami de cum diri chance de da vorbi ion. Da sami de care domn sopile mukulos, cartolieri. Tavi suple bazarit hoza, abhaze supele spune ba, mi-am magazie arta molda. Când gaupt, mi-te ghis, tavi suple bada, ce atare, ce teritoriu, am teritoriu, e sacatul centrul Andrei, e sacatul modis, motrona, e kineba, da, mă uki de blu bada, e otri motrona, asta nu știu, da, mă uki de blu bada, de ocupație, a, bodiși, de ocupație, are comandă, de anexia, simitoro, pași sacatul omarto, ocupire bulu, hori, cu anexire bulu, comitoro, oficialul ce vrei, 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 Damici eram chiari, Vajam Taurișulma, Guram Gogbaidzem, Iason Pavlunișulma, Ghia Chanturia, Mamuka Gheorghe, Merab Kostavomac, Zviadim Ratkonda, da, șeuțolet acția s-a mărturisit. Metcoi argumente mesmis, asta ți-am unebit rom soplio, culat rebistul a sazresit, vreau de ertic itromac. Ta ușuat, dacă m-a opit, coi nimic, motho naru, dacă m-a opit lebulicop, si toate, ca gigebulicop, sa ceota, hele supleba, da, uspat, am asurit, coi nimic, motho naze. Rogurt, armoget ginat, im context și im real obașiro, coi nimic, motho naze, sru lebulicop. Anu, da, mă uit, da, mă uit, da, anu, im cutas, rogur și idzleboda, magalita, da, dașue bistul a sazresit, coi nimic, motho naze, dacă m-a opit lebis, dașueba. Ara, e gătu rogur conda. Cien, aici e gătua. Cien conda aștepti gegma. Tot cum e aprilie, acția zdroie bitu, am tăvărit. Da, gata, uitați, în 2000, ești bagam. Cien, o gamoță e tic, unda,
ესე იგი გარდამავალი პერიოდის დროებითი მთავრობა უნდა შექმნა, როგორც 30 წაჯანყებაში იყო 21 წლის კონსტიტუციის დადასტურება უნდა მომხდარიყო, სადაც ორი საქართველოს დამოუკიდებლობას ხელახალი გამოცხადება არ ჭირდებოდა. იმიტომ საქართველოს ჰქონდა უზენაესი კანონი კონსტიტუცია, 21 წლის კონსტიტუცია, რომელიც დღემდე იგნორირებულია ყველა ხელისუფლების მიერ. Და როდესაც მოხდებოდა კონსტიტუციის უზენაესობის და მისი დაცვისა და შესრულების დადასტურების სავალდებულოება, ავტომატურად ხდება დამოუკიდებელი ხარ. მერე მოლაპარაკება უნდა დაწყებულიყო უცხოელების ჩარევით, ერთ დღეში ეს ვერ მოხდებოდა. მოლა საბჭოთა კავშირი უნდა მომხდარიყო ესეთი სასაული, თუნდაც მაგ რა არის სასაული. მაშინ ძალიან დემოკრატიული ეჭირა გარბაშოს. მოლაპარაკების ზე, ესე იგი 21-ის კონსტიტუციის და 18-21 წლების სამართალ მემკვიდრეობის საფუძველზე გარდამავალი პერიოდის დროებით თავრობასა და საბჭოთა იმპერიის ხელმძღვანელობას შორის უცხოელების ჩარევით უნდა მომხდარიყო, როგორც ხდება საერთოდ მოლაპარაკებები. რა მოხდა 9 აპრილის მერე, რა შეიცვალა? არაფერი არ შეიცვალა. 9 აპრილის შემდეგ შეიცვალა ის, რომ მთელი საქართველო კომუნისტების ჩართული ალაპარაკდა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენაზე. 9 აპრილამდე დამოუკიდებლობა ეწერა პროგრამაში მხოლოდ ჩვენ პარტიას, ეროვნულ დემოკრატიულ პარტიას და ეროვნულ დემოკრატიულ პარტიას. 9 აპრილის შემდეგ უკვე არავინ აღარ ლაპარაკობდა. იყო ასეთი ძალიან მოდაში იდეა, კონფედერაცია, მავნებლობა, რომ საქართველო უნდა გაიფართოვოს თავისი უფლებები და რუსეთთან ურთიერთობა უნდა ქონდეს არა ფედერაციულ საწყისებზე, არამედ კონფედერაციულ საწყისებზე. იგი ორი დამოუკიდებელი სახელმწიფო, რუსეთი და საქართველო, ქმნიან ერთიან კონფედერაციულ კავშირს. სულ მაგაზე მქონდა ჭკუბი და სხვადასხვაგვარად ჩემწიგნების ცარი ეგზერლები და აუცილებლად გამოგიზავნით, კაცო, თუ ჩვენ უნდა გავხდეთ კონფედერაცია, რას ნიშნავს? კონფედერაცია ნიშნავს ორი დამოუკიდებელი სუბიექტის კავშირს, ან ორგანიზაციას, ან სახელმწიფო კავშირს. მე ვამბობდი, რომ თუ გავხდეთ ესე კონფედერაცია, რომ გავხდეთ, ჯერ უნდა მოიპოვო დამოუკიდებლობა და დამოუკიდებლობას მოიპოვებ. რაღა ისე რუსეთთან შევიდე ეგერ ნატო, აი აქ სხვადასხვაგვარად ძალიან აქტიური გახდა ეს იდეა. მე მაქვს 83 წლებმა 9 აპრილის დღეში გახმოვანა პირველად ნატო. ეს სულ ვერ უნდა რადგინათ, ეს ირაკლი შენგელი იყო ძალიან კაი კაცი, პირწავადელი კონფედერალისტი რა და ესა სულ მომქონდა მაგას ერთი პერიოდი თაში მერაბ კოსტოვაც კონფედერაციაზე ლაპარაკობდა, ამაზე სულ გადავიდა. მე რა კონფედერაცია, რის კონფედერაცია? ჩვენ გვინდა სრული დამოუკიდებლობა. ჩვენ უნდა მოვითხოვოთ ის, რასაც ითხოვდნენ აგვისტოს 24 წლის აჯანყების მეთაურები და რისაც იბრძოდა ქაქუცა ჩოლოყაშვილი. ეს ქაქუცა ფარავს ყავდა რა, ქაქუცას რომ ახსენებდი ყველა ხელებზე და მოიტყვი, ქაქუცა კონფედერაციისთვის იბრძოდა და 9 აპრილმა დაანგრია ყოველგვარი არა სრული თავისუფლების იდეა და 9 აპრილის შემდეგ გახდა, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის და თავისუფლების აღდგენის იდეამ უკვე შეიძინა ისტორიულად შეუქცევადი პროცესი გახდა და საყოველთაო ეროვნული აღიარება მოიპოვა. ეს ამით არის ძალიან დიდი 9 აპრილი. 9 აპრილი დაგეგმილი იყო პირველად აფხაზეთში. ეს ხო 18 მარტის ლიხნის წერილს და ამას მოყვა, მოვლენებს მოყვა ეს და აქ დაეწყო, თუ არ ვხსები, 4-ში 4 რიცხვი იყო აპრილის, კი, ну, 3 ან 4 შეიძლება ხომ ეშლებოდეს 1-2 დღე და აქ დაეწყო და რამოდენიმე ადამიანი ჩვენ გაგვაგზავნეს და მეც მათ შორის სოხუმში. იმიტომ რომ მაშინ იყო ის, აი თუ გახსოვთ, 1 აპრილი იყო, თუ არ ვხსები, როდესაც თოფი ესრულა, ზუსტად მერაბ კოსტავა და სხვები ბრუნდებოდნენ და დაცხლეს ავტობუსი და ამან ძალიან დიდი ნებათა ხელვა გამოიწვია და იქ დაგეგმეს ეროვნულმა მოძრაობამ 9 აპრილს ძალიან დიდი ხო. ამან გამოიწვია, იქ აღელვებოდა, მოკლედ აი ესე იყო და უკვე ჩაებიც იყო, რომ კომენდანტის საათი გამოცხადეს, მოკლედ განსამუხთად რამოდენიმე ჩვენ იქ ჩავედით ადამიანი. ფადაშორის მოსკვიმდანაც თულად იყო საქმე, რომ 6 რიცხვში მე მახსოვს, იქ ჩამოვიდა საკავშირო ცეკას აი ეროვნულ ურთიერთობათა საკითხების განყოფილების გამგე სოხუმში და ფადაშორის 20 რიცხვამდე იქ იჯდა. მიხაილოვი იყო ასეთი გვარი მახსოვს და აი ეს მე ამიტომ უშუალოდ აქ არ ვიყავი, მაგრამ ამას მნიშვნელობა არ აქვს, ეს ადრეც მომხდარა. მაინც დიალოგის უკმარისობა იყო. ერთის ხრივ იყო აუცილებელია ეს, ჩემი აზრი ასეთია, რომ
აი ეს რადიკალიზმი, რომელიც ყოველთვის ჩემი აზრით არ არის დადებითი შედეგის მომტანი, უფრო ხშირად და ბევრად უფრო ხშირად უარყოფითი შედეგების მომტანია, აი ეს რადიკალიზმი და შეურიგებლობა და რაღაცა ეს სწორედ ეროვნული მოძრაობის მხრიდან, თუმც ის აქცია დაიწყო სხვა ძალებმა და მერე სხვა ძალებმა განავითარეს ის. Da, e super radical, davam trio, davam hot, patriarhii gamodis, da, arda ugeru, cam o arta microfonul, da, mama ucenă, șen, ai chit hot, da, e, e, ai de sextas și, e, s-o, da, am asco cap de dramă de nim. E, zdi, de ce stă mai e, ce mi-a zrit? Mi-o resu, hai, su pleba, mă, zver, ce zlu, dialog, ze gasla, Da, აცილება იმ ძალისმიერი მეთოდების გამოყენების, თუმც მე ასე ვფიქრობ, რომ აქ უფრო ეს ცენტრალური ხელისუფლების ბრალი იყო და მაინდამაინც ამ ხელისუფლებას დედათ არ ეკითხებოდნენ აქ რა მოხდებოდა და როგორ მოხდებოდა. გადაწყვეტილება ფილიში მიიღეს თუ სხვაგან? რისი? და მიტინგის დაშლის შესახებ თუ როგორც იყო. Ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ეს იქ მიიღეს მოსკოვში გადაწყვეტილება, მოსკოვის გადაწყვეტილების გარეშე. Ac სამხედრო ოლქის სარდალი ვინც იყო მაშინ როდიონოვი ამას ვერ გადაწყვეტდა და არ იმოქმედებდა ის აკავრობას არც ეც არ ემორჩილებოდა პატიაშვილიდან დაწყებული თუმც მე როგორც მახსოვს ისის წინააღმდეგი იყო ძალისმიერი მეთოდები როდიონოვი კი წინააღმდეგი იყო მას არ უნდოდა ის ამბობდა რომ აი ეს არ არის ჯარისთვის ნისოისტვენი ფუძე არ უნდოდა მაგრამ რა თქმა უნდა ხო ამას პატიაშვილი ვერ დააძალებდა იქიდან იყო შეიძლება თბილისში მაგალითად წინააღმდეგ წასულიყო და ეს არ მომხდარიყო აი ესე რომ შეხედო კი რა თქმა უნდა ამისი რესურსი და რეზერვი იყო ორივე მხრიდან თუ ამისი სურვილი იქნებოდა მე აქ ორივე მხარეს ვარ აი მაგალითად ისინი ისეთები იყვნენ როგორიც იყვნენ მომიტინგეების სიტყვაზე და ისინი არაფერს არ აპირებდნენ მაგრამ მაგალითად პატიაშვილს ყველაფერი აი იმ პერიოდის აქაურ მაღალჩინოსებს ყველაფერი ძალიან რთული ახლა ამის თქმა მაგრამ აი მაგალითად მე ყველაფერს გავაკეთებდი რომ ეს არ მომხდარიყო ხო თქვა და მე ფიქრობ რა მხრივ რეზერვები იყო აი მაგალითად 4 საათზე რატო იყო აუცილებელი ამის დანიშნა ეს საათი უდაოდ შეთანხმებული იყო ხომ ამას ეჭს არ იწეს 4 საათზე მასა შეკრებილია ეს არის ექსტაზია და ახლა ვიც არ უნდა გარწმუნოს რომ ისე დავშლი რომ იქ თმა არავის არ ჩამოცვიდება ცით რამდენი იყო ჩამოსული მთლიანად აი სპეც რაზმები და ესენი საქართველოში მთლიანად აი ვინც 5000 მე ვიცნობ მასალებს რუსეთის მაშინდელი საბჭოთა სამხედრო პროკურატურის მასალებს დაახლოებით 5000 იყო სხვადასხვა დივიზიები რუსეთის და სხვა თქვა რესპუბლიკებიდანაც ჩამოსული 5000 და 10000 კაცი რო მიტინგზეა და შენ 5000-ით გინდა ამისი დაშლა შეიძლება ვინმეს გარანტია დაიჯერო რომ თმა არავის არ ჩამოცილდება ეს აბსოლუტურად შეიძლება ხო მაგრამ იქ ხომ მგონი შეგნებულად იყო ადამიანის ხოცვაზე გაკეთებული აქცენტი ვერ გეტყვით არა მაგაში არ ვარ და აი მაგალითად მომწამლავი გაზები რომლებიც კი ეს იყო აი როცა რომელიც არ იყოს ცნობსადენი არ ყოფილიყო რომ როდესაც მიუშვებ შენ ასეთ იმას ჩეკმას ეგ ახასიათებს უხეშობა და სამხედრო ძალას რო ჩართავ ეს აუცილებლად თამდევი პროცესია რა თქმა უნდა ეს ყოველად მიუღებელი იყო და ყოველად ეს იყო მაგრამ თავიდან რო გითხრათ ახლა ეს ხოცვაზე იყო ორიენტირებული არ ამგონია მაგრამ ეს რო გარდუვალი იყო ჩემთვის ეს 2 და 2 4-ია ვინც არ უნდა ეცადოს ამას თავიდან აიცილებს ვერ აიცილებ ახლა როცა შენ აღჭურვილობაში გაგ ხელკეტი გაგ ნიჩაბი ეს წინასწარ აპრიორში იცი ხო გაგ ეს მომწამლავი გაზები სად არის გარანტია რომ ამას არ გამოიყენებს მოგეთ ძანებაც ექნებოდათ რომ გამოყენების უფლება ქონდათ. მათ ქონდა დაცლის უფლება და ახლა აქედანაც გაეწინააღმდეგობები რო შეხვდათ ისე გამოიყენეს ახლა იქიდან პატარა ბიჭებით განახო ეს ჯარისკაცები და ეს უპატიებელია რა თქმა უნდა და ამაზე ძალიან ძაფრი რეაქციები მაშინვე გაკეთდა და ახლაც გავაკეთე. რა შეცვალა 9 აპრილმა საქართველოში? დიალოგი მოიტანა და ბევრი რამე გახსნა. ბევრად უფრო გადემოკრატიულა აქ ვითარება. აი რასაც თქვენ ამბობთ გუმბარზე სწორედ 9 აპრილმა მოიტანა ეს და ის ორთოდოქსები რომლებიც მაშინ მრავლად იყვნენ პარტიაში ხელისუფლებაშიც ისინი უკვე უკან დახეულები აღმოჩნდნენ
Dacă Constituția și criteria ce rom, Saharul da octebel gata, o să tetve din martis referendumis, da, țara a plâns, am înțeles că de voi, da octebel, tunța mi-o că da mi s-a, heli și pleba, arahani și n-au țara a plâns, ugur da octebel obisres, cam da octebel obisres. Da, o să zic, sa-sacilo, sa-sacilo, sa-mi se întoarce și eclesii poziția. Eclesii, am obele și o glovis reario, cum țara a plâns, ca câte eu. Mă bate, când ai zis, o la tminda nisgari și mi se gardă cealaltă bistre. Și o hozei, mă tot ce obliși mi zine bas. Anu mașini iba deba. Dar zuiet mați escena, că tva, pida bro. Mați și sule bizeți, dar dacă care de mat mai poți să-ți gamarci, ai hoșoi ni gamarci, ai hoșoi ni gamarci, ai hoșoi ni gamarci. Tavi sufle biz gamarci, ai hoșoi. Și o hozei, ce cafi, ți-mi cu drepi, ara vart. Cum să amestim eu hedovat, mă mesmis, să amestim cu așa și să apadrează cu argumente. Imitoro, anu, ai Sacmă tu tuli albat am gădat să credi din da informații, tramist cum arat mega maci am sacmă stând dacă aușire bietam dom subic au obțin metau să am să zdrav bizgamot bizgan magram. Mai întâi goni aro os dai uxim ai simu da opil cu ce nizei bizgres a cartos da muk ide bolbis. Imi toro asei om anam de da esei om erab costa vas da bade bizgrets. Dat xraprili ubrau tai logora reci dat xraprili memorial tan ce nizei cu arguinde ba. Pinikit xal xal cu duro tu nizei cu aus. Ara ara e e ara. Tu ne bruva de se moxta. Es ara sori am tu ce nizei gamu uide tam bizan. Anturi asrul ne bine, și asa cu ne bine, asrul ne bine, rom clovizgea. Și mă drua sa ce idu, rom, trebuie să-l fiți toți halebuie. Sudna e cu sa ce idu, eclesia, sudnu da, rom, țminda ni scardă cu albiz, că mi-ați cuiepe, dar pe natali și mi si dava de bacui, am scardă cu albiz, intres în zeimopt. Ai țminda ghiul, că ai nebismerit țminda ni scardă, rom, sa ce în zeimopt, ai smati gardă cu albiz, că Saharul știșoblis hați zei mi-a dat ei cunda da eșu. Dar măsul la sunam. Am de matișu că ceșe matiș schrab. Ele cam saharul de saharul. Am de vârstul tău. La saharul ce îndrăz. Dar mă gândeam la bătăvi supra bizgă. Sora tău dai ușimai și cu amut scade buni. Poliții stualit. Am am zis bolii stualit. N-a năchi schrab. Ele mă interesează. Dar așa ce stualat schrab. Ele mă îmi să cumi anobăși restați cu îndrăz să câte vedeți. Co, este gî. Ai sau treba mohta. Ato nu e gora. Este gî. Ჩვენ ხო ჩავლებრი ადამიანები ვართ კაცო ის იქ მუშაობ აქ მუშაობ კი რაღაცა დაღს გასვამს ის ისი არ არის მაგრამ შენ მაინც ის ხარ რაც ხარ აი დანახვა არ გვინდოდა რუსი იმის რა ქვია პოლიციელის რომელიც აქ ჩამოვიდა და გამოწმებდა რუსი სამხედროები იცი რამდენი ჩამოვიდა 10 აპრილს კაი ის ვაკავრობა რომ უნდა დაეწერა დასკვნა თავისი შეხედულების ჩაქვთე ჩვენ მათთან ისეთი წინააღმდეგობას უწევდით, ისეთი წინააღმდეგობას, რომ აი ხანდისხან გამოვაგდეს ჩვენი თანამშრომლები ჯგუფიდან, რომ ეს ვიღაცა ის არის ხულიგანი და ის რა ქვია, მოგზაუნილი. ხო, ნუ არადა ჩვენი მთავრობა გვავლებდა, რომ მაქსიმალურად შევარბილოთ იმათი დასკვნები, მაქსიმალურად შევარბილოთ, რომ ცუდი დასკვნები არ წაიღონ. მაინც ცუდი დასკვნები წაიღეს, ერთი იყო მარტო ხელმოსაკიდი რომ მართლა გამოიყენეს ისეთი ეს გამწამლავი ნივთიერებები, რომელიც არ უნდა გამოიყენებიათ, ეს ერთი და ოპერაციის ჩატარების ტაქტიკა ჩათვალეს არასორად. რატო? რახან დიდი ხალხის მასა იყო დაგროვილი, არ შეიძლებოდა ერთიანი მიწოლა მასისთვის. უნდა სხვადასხვა მხრიდან შემოსულიყვნენ და ნაწილ-ნაწილი უნდა გაეთესათ ეს ხალხი. Ai prosto მოტაცებით რა. Ai am მიწოლას თურმე მოყვება აუცილებლად ჭლეტვა, დავკა. Ეს დავკაც მოხდა აქ. Და ეს ჩაუთვალეს როგორც სამხედროებს არასწორად ჩატარებული ოპერაცია. Ამის მერე რა შეიცვალა განწყობის დონეზე პოლიციაში? Ამის დროზე უკვე, ამის შემდეგ უკვე პოლიციაში ვითარება შეიცვალა რადიკალურად თუ დამიჯერება იაგო ყველა იყო მზად პარტიული ბილეთის გადასაგდებად პოლიციაში. აბა, პოლიციაში ყველაზე აქტიურობა იქ იყო. უშიშროებაში დაიწყეს ამ მომბის გაკეთება. აი, შიოსურმა ვაიხლა, რა შეიძლება მოგვისმინოს შიომ, დამემოწმება. პირველი გადააგდო ეს, რა ქვია, პარტიის ბილეთი და ამაზე ხელმძღვანელობა შავი დღე აყარა, მაგრამ არ დაიხია. ასევე დაიწყო
აქ ჩვენთან. Უკვე აი აშკარად არეული იყო სიტუაცია. გარედან ეს მოძრაობები გააქტიურდნენ ძალიან და შიგნითაც ხალხი ნელ-ნელა ნენენა უკვე დიდი წინააღმდეგობის გამწევები არავინ არ იყო. Უკვე ვერ დაეყრდნობოდა, ვერ ჩვენი ხელისუფლება, ვერც მოსკოვის ხელისუფლება აქ რაღაცა რომ მოხდარიყო, რომ ესენი მიხედავენ ამ საქმეს. 9 აპრილზე მინდა გკითხოთ. 9 აპრილზე ის ცნობილი კადრები, მერაბ კოსტავას გამოსვლა, მე მგონი თქვენ გადაღებულია. საქართველოს ისტორიაში ყოფილა დიდებული წამები და ეს წამი არის ერთ-ერთი უდიდებულესი. როდესაც ამ 70 წლის მანძილზე ამ ტანჯვასა და ვაებაში ამ სისხლის ღვაში პირველად ასა შაქრული ასა მთლიანი წარმოდგა ქართველი ერი ღვთის წინაშე. საერთოდ ის 22 წუთი გადაღებული მაქვს მარტო მე. Იქ იყო ჩემი მეგობარი რეზო გვარლიანი, აი ძალიან კაი მულტიპლიკატორი ქართველი, ის იღებდა. ის იყო ყოფილ პიონერთ მაშინდელ კიდე პიონერთ სასახლესთან. Და იქ ალყაში მოხდა და წაართვეს კამერა. ასევე დაუმტრიეს კამერა ერთი ახალგაზრდა ბიჭი იყო ხშირად ვახსენებ ყოველთვის, ნიკუშა ჩხეიძე. რომელიც ექიმი იყო საიგვასო და თავისი იმით გადა მაგის კადრი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ქაშვეთთან შეუხვევ სასტრაფო მანქანა და ისინი რა ქვია რუსი სამხედროები ურტყავენ იმეებს რა ქვია ხელკეტებს და ამტრევენ შუშას უმტრევენ სასტრაფო მანქანას. ეხა მეტი რა კადრი უნდა აჩვენო სოფლიოს რომ მიახვედრო რომ ეს რეჟიმი ვინ არიან წარმოიდგინე. რა დავალება მიცეს რომ სასტრაფო მანქანა დაამტრიეს წარმოიდგინე. გამწოველებული დადასული ჭკა აი კაფე მოსდიოდათ პირიდან ა ისეთი გამგელებული იყვნენ და ამას ქართველი ახალგაზრდა ბიჭები დაუდგნენ 18-19 წლის 20-60-ის იყო იქ და ორი ყველა იყო 20000 კაცამდე იყო მაგრამ ვინ იყო იცი ვინც იცოდა წინა იმ დილას აი ეს კოკა გაწერელია აი კონსტანტინე აკაკი გაწერელია შვილი ვისთანაც იყო სასამართლო აი ეს ტანკს დაუწვა ივერიასთან და გააჩერა დაწვა აი ესეთი სულისკვეთება იყო თვითონ იმ ღამის აღწერა როგორ შეგიძლიათ როგორ დაიწყო ღამის აღწერა ნუ ჩვეულებრივად ეხლა აბსოლუტურად ნათელი გახდა რომ შეუხსევადი ხასიათი ჰქონდა მიტინგს თან ეს უკვე გამოვლილი ჰქონდა ნოემბერში მაგრამ ნოემბერში მიტინგს გია ჭანტურია ხელმძღვანელობდა იმიტომ რომ ედპს მიტინგი ედპმ მოაწყო საერთოდ ეს ყველაფერი ეს პირველ 1000 კაცი შემშილობდა წარმოგიდგენთ თავრობის სასახლე ეგეთი ისტორიას არ ახსოვს ერთადერთი მასიური ეგეთი 900 კაცი შემშილობდა ინდოეთში ოღონდ ისინი იმაში რა ქვია მაგათ იმაში ტაძარში ლოცულობდნენ მაგათ ტაძარში იწვნენ უფრო სწორედ და ეს ჩვენი ქუჩაში იწვნენ ქუჩაში პირდაპირ კიბეებზე მოი გასასვლელი იმაზე იწვნენ რა ხოდა მაგრამ მაშინ გია ხელმძღვანელობდა ამას უყველაფერს გია პოლიტიკოსი იყო სულით და ხორცით რა უნიჭიერ ესე კაცი წესიერი კაცი მორწმუნე კაცი მაგარი პოლიტიკოსი ძალიან მაგარი მეგობარი ხოდა მეરે აქეთ უკვე არეული იყო მონასტერი, იმიტომ რომ ირაკლის სამოწყებული იყო იქ, მეરે თამრეკო აქეთ ცალკე იყო, მეરે ეს შემოერთა, მეરે ის შეუერთა, შევედა ეს 9 აპრილმა ისეთი ხასიათი მიიღო, რომ იქ უკვე მართვა ძნელი იყო, გაუგებარი იყო. ნუ ირაკლი პრინციპში ძირითადად, იმიტომ მაგდენს ვერავინ ვერ ლაპარაკობდა ესე დაალაგებულად, როგორც ირაკლი რა. ნებისმიერ თემაზე რომ გეთქვა, 40 წუთი ლაპარაკებდა თან საინტერესოდ. რაც არისო და იმაზე არ ლაპარაკობდა. მაგრამ მიტინგი იყო მისი სტიქია. ეგიცო და ხუთიანზე. რა განსხვავება იყო შემოდგომის მიტინგსა და გაზაფხულის მიტინგს შორის? შემოდგომის მიტინგი იყო კეთილშობილური, ეს არისო შეტევის, ეს იყო იმის თქმის, რომ დაგვანებეთ თავი რა გინდა თქვა. მორწმუნე ხალხი ვართ, აგერ შიმშილობთ, ლოცულობთ, ზიარება იყო, იქ სიმძიმე არისო, ეს არისო რა. უხ ცხრაში თავიდანვე ეთყობოდა რომ დაპირისპირებისკენ მივდივართ. პირველი წუთებიდან აი სულ ეგრევე მივხვდით რომ ეს უდა დამთავრდება ყველაფერი. ეს ხასიათი მოდიოდა ხალხიდან. ხალხისგან. კი და ნუ იქიდან გასაგები იყო რომ არ დათმობდნენ. ეხლა რა თქმა უნდა ლაპარაკი მაგას. მართალია ლონდონი და ლონდონში იყვნენ გარბაჩოვი და შევარდნაძე, როდესაც აქ ნათელი გახდა მერვე დღეა შიმშილი მიდის ინგრევა იქაურობა რა. ეხლა ემატება და ემატება ხალხი და
მთელი ქალაქი მოდის ხოიცო შიმშილობენ და თვილი თვილი მოაქვს. აი მაშინ მამებმა დაძლიეს შიში და მოვიდნენ იქ. მართალია ცოტა და არა ლიდერები, მაგრამ აინც მოვიდნენ, მასაში იდგნენ პირველად გაბედეს. სამწუხაროდ ეს ვერ გაბედა პოლიტიკურმა ხელმძღვანელობამ, ქართველებისგან შემდგარმა.